Dit ჩვენს კიდევ ერთ თანაწამყვანთან ერთად დათო სამნიაშვილინა ექსონჯიდან მოგესალმები დათო დილამშვიდობის როგორ ხარ რაზე უნდა ვისაუბროთ ო დღეს ცოტა რაღაც რეალობაში უნდა შეჭვი და უნდა ველაპარაკოთ იმას თუ რეალობად კი სანამ გააგრძელებთ უბრალოდ მე შეგარქვის შენ ახალი სახელი იქიდან გამომდინარე რომ ჩემი საყვარელი თანაწამყვანი ხარ იმიტომ რომ ყველაზე აქტუალურ საკითხებზე საუბრობთ ჩემთვის აქტუალურია მე შენ დაგარქვი Skywalker-ი დღეიდან იცნობთ მას როგორც Skywalker-ს დათო Skywalker და დაუბრუნდი ძვირფას ტელემაყურებელო პირდაპირ ხო ზემოდან ჩამოვედი მოკლედ ეგეც მეტაფიზიკური ამბავია მე რე გეტყვი რა როგორ შეიძლება ეს არის გლიჩი სპეციალურის ეხლა რა და აი მაგ თემაზე უნდა ველაპარაკოთ მოკლედ აი რამდენჯერ გქონიათ ესეთი შეგრძნება რომ ის რეალობა რომელშიც ვართ რაღაც ისეთი არ არის ერთი შეხედვით ანუ ესეთი მთლად რეალური არ არის აი თუ გქონიათ აო ეს ცნობილი მორფეუსის ფრაზა სიმულაციური ვარი ან სიმულაციაში თუ ვარ კიდაც სიმულაცია ხო ან ისეთი რომ რაღაცა თითქოს აი რაღაც პროექცია ასე ჩემთვის სულ ეგრეა და ხანდახან ფიქრობ რომ მართლა ყველაფერი ისე ხო არის როგორც არის ისე ახალგაზრდობაში უფრო მქონდა ადრე უფრო მეტად მქონდა ეხა ნელ-ნელა დაუმიწდი მე მგონი ან შევეგუებ ეს. მე მაქვს ხომ ხშირად აი დრო რაღაც შეგრძნება რა გქრო აი რაღაცა ჩქარა გავიდა დღე თუ რაღაც აი რაღაცა შეიძლება უბრალოდ მეხსიერების ამბავია რომ არ მახსოვს მე რაღაცა შეგრძნება მქონია რომ ვიცი კაცო ეხა აი რაღაცა თითქოს რომ დასკიფე რაღაცა და გადახტი სადღაც რა აი რაღაცა ეგ შეგრძნება მქონია. ხო ეს ესეთ თემა ეხა რეალურად რომ ზოგჯერ შევამოს ჩვენი ტვინი შევება ზოგჯერ რაღაც სხვა სხვა ფაქტორებია მაგრამ ამ ფაქტებს ზუსტით ეხა იმის თქმა ცხოვრობ თუ არასდროს ყავი ჩვენ ხა კომპიუტერულ სიმულაციაში შეუძლებელია ფიზიკურად მაგრამ უკვე არის ძალიან ბევრი დაშვებები და ეს უკვე აქტუალურია აქედან გამომდინარე და ძალიან ბევრს გონია მოაზროვნეებს მათ შორის მეცნიერებს უშვებენ უკვე შეიძლება ჩვენ მართლა ცხოვრობდეთ კომპიუტერულ სიმულაციაში თუმცა ხაზი მინდა გავუსვა რომ აი კომპიუტერები ხა როგორც გვესმის ჩვენ ამ ეტაპზე ესეც არ არის საკსაუბარი რა თქმა უნდა საუბარი იმაზე როგორ შეიძლება განვითარდეს მომავალში და თუ ტექნოლოგიები მომავალში ძალიან განვითარდება რეალურად შეიძლება რომ მართლა რაღაცნაირად შევქმნათ სიმულაციები ჩვენც რა და ამის კარგი მაგალითი აი მეტავერსი მაგალითად ასე ხა მარკ ზუკერბერგი აკეთებს და ეს ყველაფერი არის საწყისი რა საცხედავს აი ილონ მასკს და ყველაფერზე გვახსენდება ალბათ ჯიმ ქერის ის ცნობილი ფილმი ტრუმან შოუ ტრუმანის შოუ რომელიც ამ სიმულაციაში ხო ჩემთვის ეგ არის როგორ შეიძლება დაიჯერო რო შენ ქალაქში ცხოვრობ, რო ეს ადამიანები არიან, შენთვის რო გწამდეს და მართლა რო წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ვიღაცა მოგვანიჭა ეგ უფლება, რომ აი ეგრე გვეგონოს, ოღონდ ეგეც დაპროგრამებული იყოს ჩვენ ეგრე გონია, ეგ გვაქვს, მაგრამ ვერ გვაქვს. უბრალოდ ეგ მაინც ხატონად არის გაკეთებული, იმიტომ რომ რეალურად მანდ ხო როგორ არის, რომ ის ადამიანები არიან უბრალოდ სახიობები. ეს არის ერთად. წარმოვიდგინეთ მათ თამაში არ მოგწონს, იმიტომ რომ რეალიტი შოუს ილონ მასკზე ამბობდი რაღაცა. ხო, ილონ მასკზე ვამბობდი იმას, რომ ილონ მასკს აქვს ეს ნათქვამი, რომ მაგალითად მილიარდში ერთი შანსი იმის, რომ არ ვიარი სიმულაციაში, ხო რა და ანუ საუბარია იმაზე, რომ თუ ჩვენ შეგვიძლია რომ შევქმნათ სიმულაცია, ესე იგი რომელიღაც შემდეგი სიმულაცია შექმნის სიმულაციას და გამოდის რაღაცა ლუპასავით, რომელიც ერთმანეთში არის შახვეული და ანუ ყველა შეუძლია შექმნას სიმულაცია და თუ ეს ფიზიკურად შესაძლებელია, მაშინ მილიარდში ერთი შანსი, რომ ჩვენ ვიყოთ პირველი საწყისი, ანუ საიდანაც იწყება რა და აი ეს არის უფრო რაღაცა თეორიები და მინდა რომ ხა დავიწყოთ თავიდან იმით, თუ ზოგადად აი ეხა რა ეტაპზე ვართ იგივე Oculus-ის სათვალეები რაღაცა მეტავერსზე და ამისთვის არის ჩვენთან თემურ ჩიჩუა, პროგრამისტი, ჩემი კარგი მეგობარი, რომელიც ამ თემაში რა ვიცი, ანუ აი პროფესიულ დონეზე უფრო შეიძლება პროგრამულ დონეზე რაღაცები ტექნიკურ დონეზე აღვიხსნას და მაგიტო არის ჩვენთან ერთად. ხო და აი რაღაც აი მაგით რომ დავიწყოთ, მაგათ აი დღეს რა ეტაპზე ვარ ტექნიკურ დონეზე რა. აი Oculus სათვალეები იგივე აიღოთ ეს ჩაფხუტი გავიღოთ, ანუ რა ეტაპზეა რა ეს და შე როგორ ფიქრობ სიტყვა და პერსპექტივები როგორია ამ ხრივ? მადლობა. ხო, ანუ როგორც დათო თქვა, მე უფრო პროგრამული ინჟინერი ვარ და ამ კუთხით შევძლებ საუბარს, თუმცა რომ განვსხვავოთ, ანუ კომპიუტერული სიმულაცია და სხვა სახის სიმულაციები ძალიან კაი მაგალითი იყო Truman Show, იმიტომ რომ დღესდღეობით ვართ იმ ეტაპზე, სადაც შეგვიძლია კომპიუტერულ სიმულაციებზე ხელშესახებად ვისაუბროთ, იმიტომ რომ კომპიუტერი ეს არის გამოთვლითი მანქანა და სიმულაციებს ჭირდება, სიმულირებისთვის ჭირდება სხვადასხვა გამოთვლები. ცოტა გასაგები რო იყოს თვითონ სიმულაცია ტერმინი რო გავამართოთ, ეს ნიშნავს რაღაცის მოდელირებას, ხო, გარკვეული პროცესის გარემოს იმიტირებას. და ის შეიძლება ნებისმიერად მოხდეს, მაგალითად თეატრი სიმულაციის ერთ-ერთი სახეობა. თუმცა როდესაც უკვე მის პრაქტიკულ გამოყენებაზე გადავდივართ, აი მაგალითად შესწავლისთვის თუნდაც სხვადასხვა მოვლენების წინასწარ განსწრებისთვის, აქ კომპიუტერული სიმულაციები შემოდის უკვე თამაში. და ნუ რა გვჭირდება ამ კომპიუტერულ სიმულაციებისთვის, ხო, გარკვეული გარემო, რომელიც სიმულირდება
და შემდგომ აგენტები, რომელსაც შეუძლიათ ამ გარემოში არსებობა, თუნდაც დაკვირვება შესწავლა და ასე შემდეგ. Და ეს აგენტები შეგვიძლია ორნაირად დავყოთ. აი, Truman Show-ს მაგალითად, თვითონ Truman-ი, რომელიც მონაწილეა, წარმოდგენა არა აქ გარემოზე, მაგრამ არის ცნობიერი არსება, რომელიც აღიქვავს და იაზრებს ამას როგორც რეალობა და ამ სიმულაციის ნაწილები. Კომპიუტერულ რეალობაში, აი კომპიუტერულ თამაშები თუ გითამაში, აი კაც ვიცით რომ იყოფა არსებები ორ ნაწილად, ხო, NPC-ებს ეძახიან non-playable characters, ანუ არსებები რომელთაც ჩვენ ვერ თამაშობთ, მაგრამ იმ სიმულაციის ნაწილი არის და რეალური ადამიანები, ცნობიერი ბუნებრივი ინტელექტით, რომელიც იქ უბრალოდ მართავენ პერსონაჟებს, ხო? Ანუ ეს არის აი ორი სახის სიმულაცია შეგვიძლია განვსხვავოთ. Matrix-ში არის მსგავსი ვარიანტი, სადაც ადამიანი შედის სიმულაციაში, მაგრამ თავისი ცნობიერით მოქმედებს იმ სამყაროში. იმ გარემოში, ხო. კი, ანუ ეს ნიშნავს, რომ ვირტუალური რეალობა, რაღაც დიდ სუპერკომპიუტერს აქვს ვირტუალური რეალობა აწყობილი და ინტერფეისი, ეს არის პირდაპირ კორტექსზე დაერთებული, საიდანაც მართავს ამ არსებას. ჩვენ შემთხვევაში ჯერ მაგამდე ბევრი კორტექსები არ გვიდგას, აი ხელი და მართლა უკორტექსო ტიპი ვარ რა. ხო, მაგრამ Matrix-ში აქმა რა საჭიროა ეს შუაში, ასე რა ქვია, მომავალი ეკრანი. ხო, პირდაპირ ტონში ავქვა და ეს არის შემდეგი ეტაპი, რომელიც Matrix-თან გვაახლოვს, მაგრამ ეს კიდევ მოშორებული არის სრულ სიმულაციასთან და რა გულისხმობ, რომ რეალურად განსხვავდებით არსებები, რომელიც ამგვარ სიმულაციაში არიან, არ არიან ცნობიერნი, ანუ არ შეუძლიათ მას დამოუკიდებლად ავატარები არიან რა. ხო, უბრალოდ დაპროგრამებული, როგორც ის სიმულაციური სამყარო არის დაპროგრამებული და ლიმიტირებული, ანუ შეზღუდული იმ წესებით, რომელიც ინჟინერმა, Matrix-ში ანუ პროგრამისტმა ჩადო. ანალოგიურად ეს პერსონაჟები და დაპროგრამები. მაგრამ პერსონაჟები ხელოვნური ინტელექტზე როცა ვლაპარაკობთ ხოლმე, რომელიც შესაძლებელია, რომ უსაზღრო იყოს, თუ მას მიეცა თავიდან დააპროგრამა, მაგრამ თვითსწავლებადი ხელოვნური ინტელექტი. შეიძლება რომ ეს ავატარი ისე განავითარო, რომ თავისით დამოუკიდებელი გმირი იყოს. კი, აი ხელოვნური ინტელექტს აქვს რამოდენიმე საფეხური. ხა ჩვენ რომელ ხელოვნურ ინტელექტზე ხშირად და პრაქტიკულად საუბრობთ? ეს არის ალგორითმი, რომელსაც სწავლა შეუძლია. ონ სწავლა შეუძლია, ეს რას ნიშნავს? განაგაზრებულად და აღქმულად. აი სამწუხაროდ ინგლისური ტერმინია გამოიყენო ქართულ ანალოგიაროც, მაგრამ პატერნების აღმოჩენა შეუძლია. ეს ნიშნავს, რომ მსგავსი მოქმედებების, მსგავსი განმეორებადი და სწავლის უნარი აქვს, მაგრამ გაუაზრებლად. ესეც რას, ანუ დამოკიდებული არის ინჟინერის, მანქანის სწავლების ინჟინერის ალგორითმზე რა შეუმუშავებს. Და მონაცემებზე რომელსაც მას მიმას. აი ძალიან საინტერესო დიალოგი. პატერნების აღმოჩენის უნარი როაქვს? ეგეც უკვე, მაგრამ ეს სინამდვილეში აი ეს დაბალი ლეველის. კი, რა მაგრამ ძალიან საინტერესო დიალოგი აქვს არქიტექტორს Matrix-ში და Neo-ს, მეგონი მე-3 სეზონშია, როდესაც ისინი საუბრობენ არჩევანზე. აჰა. ანუ ადამიანის არჩევანი. შენ Neo თავისუფალ არჩევნებაზე და არჩევანზე, რაც რეალურად რაზეც არის დაშენებული, რომ აი შენ ხარ ადამიანი და არა თქვა პროგრამა, იმიტომ რომ შენ შეგიძლია გააკეთო არჩევანი, ანუ შენ შეიძლება არ განსაზღვრო შენი მომავალი კიდე თუ არა კონკრეტულად 100%-ით, მაგრამ შენ არჩევანზე არის დამოკიდებული თუ რა იქნება მერე. ხო? და ეს არის წმინდა, ყველაზე წმინდა, რასაც კი არჩევანი. და იქ ისე უნება, რომ ანუ რეალურად შენ ეს არჩევანი არ გაქვს. აჰა. ამ შენ გაქვს ილუზია, რომ გაქვს არჩევანი, მაგრამ ყველა ვარიანტში მაინც ისე მოიქცევი, როგორც შენში ეს ჩადებულია. უბრალოდ შენ გაქვს განცდა. ხო, მაგრამ მე და მაგ დიალოგამდე სანამ მივალთავ. რომ ამამდე შენ ნებისმიერი რელიგია და ნებისმიერი, ანუ აი რაღაც კულტურების წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნებში, ანუ მაინც დაპროგრამირებულები ვართ, რაღაც თქვა ჩვენივე ღირებულებით, იმით რის გჯერა, რწმენით და სადღაც სულ მგონია. სხვა შორის ისევ რელიგიების გეუბნებიან მაგალითად, რომ ანუ აი განსაზღვრულია რაღაცა და შენ ამას ვერ შეცვლის. ეს მის ნებაა და ესე. ანუ რაღაცები მაგრამ ძალიან გავს, კიდეც მაგაგებით, რომ აიყოს პროგრამა და აი ყველაფრით რომ შევხედოთ, ხო, მართლა ძალიან გავს პროგრამულ დონეზე რა, რასაც თემო ლაპარაკობდა, რა რთულია რომ გაყო ესენი. თან მით უმეტეს ეხა თემო რას ლაპარაკობდა ტექნიკურ დონეზე, ეს ყველაფერი მოხდა ზუსტად სადღაც უხეშადრო, ვთქვათ, რაღაცა ერთ საუკუნეც არ არის, ისე ძალიან ცოტა და იმხელა პროგრესი არის ოღონდ ამ ხრივ, რომ ძალიან რთულია წარმოვიდგინოთ ცივილიზაცია, რომელიც განაგზობს განვითარებას, ისე ვთქვათ, ესეთები, ხო, ანუ კიდე უფრო სწრაფად, კიდე შევუფრო აჩქარდეს, ვერ შექმნას ისეთი დამაჯერებელი სიმულაციები, რომ იქ ხა მარცხებმა ვერ გაარჩიონ და აღარ იცოდნენ არიან თუ არა სიმულაციაში. აი
ჩაფხუც რა ვიკეთებთ მაგალითად დღეს არსებულ ტექნოლოგიებსაც ის ჩვენს ტვინს უკვე ინდონეზია ატყუებს რომ ანუ იქ მოტორიკა იქ რაღაც ნიუტი რო ჩვენს ხარეს მოდის უკვე ჩვენს ტვინს გონია მექანიკა რომ ვაიმე ანუ რაღაცა მართლა საფრთხეა ან რეალობა დაღიქვავს რომ წარმოვიდინოთ ეს და ესე ვთქვათ დაუბუსტოთ ეს ტექნოლოგიები კიდე ბევრად ბოლოს წარმოუდგენელია რომ ესეთ ტექნოლოგია ვერ შევქმნათ და მაგიტო არის ესეთ სამი მათ ყოფენ ხოლმე ძალიან საინტერესო რაღაცა არის ერთი ვარიანტი არის რომ უეჭველი სიმულაციაში ვართ იმიტომ რომ თუ პოტენციალი გვაქვს ვიღაცამ უკვე შექმნა სიმულაცია სადღაც რაღაც ჯაჭვში უნდა ვიყოთ ერთი მეორე უბრალოდ რომ არსებობს ესეთ პარადოქსი ფერმის პარადოქსაც ან სიმულაციები ვერ ვითარდებიან ფიზიკურად აი ერთხელ ვისაუბრეთ კიდევაც რომ თვითგანადგურების მიდრეკილები არიან და შესაბამისად თუ თვითგანადგურება ესეთ სიმულაცია ვერაც ვერ გაჩნდებოდა და მესამე ვარიანტი არის რომ სიმულაცია ასე უბრალოდ მოსაწყენი დღეს ჩვენთვის ახლა არის სიტყვაზე საინტერესო მაგრამ მომავალ შეიძლება ტექნოლოგიები ისე ვითარდებოდეს ანუ ისეთ ცივილიზაციები რომლებიც ჩვენ ძალიან წინ არიან რომ ეს უბრალოდ ძალიან მოსაწყენად მოეჩვენათ როგორც სხვა ტექნოლოგიები მოსაწყენი რო იმიტომ გვაინტერესებს ალბათ სინამდვილეში არის თუ არა სიმულაცია და მაგიტომაც ვიბრძვით და ვიკვლევთ და შრომობთ ამაზე ხო, მაგრამ აი მანდ არის სულ ის მახსენდება ხოლმე მატრიცა რო ახსენე, მანდ არის საიფერი ესეთი პერსონაჟი და მან აგენტს ესაუბრება საიფერი და აგენტი თავაზობს რაღაც ალტერნატივებს, თუ შენ ნეოს გაყიდი, მოკლედ ესე და ეს გექნებოდა და საიფერი უნდა ეს რაღაცას. თავი რაც არის, ხო არ მემახსოვრება რომ სიმულაციაში ვარ და არაო, ხოდე ხორც ხო გემრიელია, ვიქაც ხო გემრიელი იქნება. და მორჩაო რა და მატრიცაშივე არის აი ანალიზი რომ ნახოთ თვითონ ფილმის ან კონცეფტის არის რომ თვითონ ეს მატრიცის გარეთ რაც ხდება ეს ნეო და ეს აი ეს რო თქვით რომ შეერთებულებენ ხო და აი ეგეც კი იდეურად შეიძლება იყოს სიმულაცია რა თვითონ ან ვაჩოვსკების თავში ესეთ იდეა რომ ეს ეს შეიძლება რო გონია ზეუნიც კი არის შეიძლება რო გონია რომ სიმულაციიდან გამოხვედი სიტყვაზე ეგეც შეიძლება იყოს აი მაგის არის მე-13 საფრთხული იდეალური ფილმი ვურჩევდი მაყურებელს კიდე კიდე ეს ინსეფშენში უფრო სიზმარია მაგრამ იქაც არის ეგ იგივე კონცეფცია რომ სიზმარი სიზმარში რა სიზმარი კიდე უსასრულობის ჯაჭვი შეიძლება იყოს მასივად ყოველგან. ში მინის რა, ანუ ძართულია საწკისებთან დაბრუნება, როგორ უნდა დაიგო? საიდან არის? შეგვიძლია რომ თემო ჩვენ ახლა მაყურებლისთვისაც რომ მეტად საინტერესო აღმოჩნდეს ის ინფორმაცია თუ გაქვს. აი ახლა ვახსენეთ ჩამორჩენილობა რომ მოსაწყენი შეიძლება იყოს თუნდაც რა საქართველოს პირობებში. როგორი რამდენად შორს ვართ დასავლური ცივილიზაციის წამყვანი ქვეყნების იქაური ტექნოლოგიების განვითარების და ჩვენ თუ ინტერნეტის და აი ამ რაღაც უსაზღვრობის ამბავში სიტყვაზე შენ მაინც გაქვს ინფორმაცია იქ რა ხდება თუ ტექნოლოგიურად საქართველო აი რაღაც ამ სფეროში შენ სფეროში რაღაცნაირად უკან ვართ რის გამო არ გვაქვს ტექნოლოგიები თუ განათლების პრობლემა არის თუ რის ანუ განცდა იმისა რომ იქეთ ამერიკაში უფრო ბევრი რაღაც ხდება და ძალიან სწრაფად და ჩვენ ცოტა ჩამორჩებით ეს რატო გვაქვს ანუ რიგი მიზეზებია პირველი მეზობელი ყავს საშინელი და რეალურად ბევრი სხვა პრობლემა გვაქვს ხა ჩვენ როგორ ვირტუალურ რეალობაზე ვაპარავთ ეს რაღაც დონეზე ფუფუნებაც არის ხო და იმაზე რა ქვია მოაცებ და იმიტომ რომ რიგი უფრო პრიორიტეტული საკითხები გვაქვს რომელიც არ გვაცლის უბრალოდ იმის საშუალებას, რომ მსგავსი სამეცნიერო თემები ქონდეს პრიორიტიზირებული, ხო? თუმცა მაინც ანუ ერთმართლობით რო არ განვითარდეთ, არის სხვადასხვა კულტურები, ასე ვთქვათ, ჩვენთან, რომელიც იკიდევს ფეხს უბრალოდ, რადგან ნაკლები მოთხოვნა არის, დაინტერესებას ნაკლები, ინვესტიციაც ნაკლები და ნელა ვითარდება. თუმცა არის ჩემთაობაში ძალიან მაღალი დაინტერესება, სხვადასხვა სტარტაპები იქნება თუნდაც ჩიმან კომპიუტერის და ადამიანის ტვინით ურთიერთობაზე, ვირტუალური რეალობის გარშემო და ძალიან სწორად აღნიშნე, რომ ინტერნეტი ამ ბარიერს განსაკუთრებით ციფრულ და ვირტუალურ სამყაროში შლის, იმიტომ რომ თვითონ ინტერნეტის წევრები ვინც არიან, მათ არ მოსწონთ ეს რაღაც საზღვრებში მოქცეული ლიმიტირებული სამყარო და მატრიცა საზღვრები ნაკლებად არის. და ბავშვებს მაგალითად მე მყავს 13 წლის შვილი და აი რო ვუყურებ კომუნიკაცია თელ მსოფლიოში ყავს მეგობრებთან ერთად თამაშობს და საერთოდ საზღვრების განცდა აღარ აქვს იმ თავებს რომელიც აი თვალი რო გაახილა და ინტერნეტი უკვე იყო სულ სხვანაირად აღიქვამენ სამყაროს და ის რომ ჩემს წარმოდგენას სამყაროსთან დაკავშირებით აქვს რაღაც საზღვრები და სასრული მისთვის ძალიან უცნაური. როგორც სხვა წესები არის. აი და რა შეიძლება მომავალი ახლა რთულია რა იმ პროგნოზის გაკეთებას ვერ მოუთხოვან რაღაც ვადების დასახელებას, მაგრამ აი შენ თქვი რომ რა შეიძლება ანუ რა შეიძლება მოხდეს, ანუ განვითარება. ხო, ეს ხალხურად რო აგვიხსნა დაახლოებით
Care s-a împărat, s-a dat agos, m-a cumpărat magic, m-a trezit, s-a dat care s-a împărat, s-a întors plus. Noi, hatrul doneze, s-a curățat, e tehnologie, ura, tu brau, tai, metaver, s-a dat suah, s-a întors, escol, pe zangas, agos, matrice, scaus, realbos, mare. Srul simulație, s-a întors, problema era, s-a dat, pe uriga, m-a trebuit, ce trebuie, am știut, ce trebuie, zlieri, computere, da, am știut, ce trebuie, colga, m-a trebuit, energie, era, s-a întors, scaus, editia. Cum s-au probat magazin, matrioșca stoi în cuier, odată civilizația indoneză mi-a dus rom, tel warscol stai treu, am uicat ne progurs, mi-a treu cu energie, stai cu timp, dar ai hai tan martiu și dar broga, ca tot mai nerep, ram de indeni mi-a oxro și a dar odată rot armul din ultima zero cu ea. Tan modigia. Da, nu-mi treia, băși, am țire martiu sam idee simulație, am de minunat aflu war troi, paușop zui accent, Fortnite s-ar accept, stăm așa, bende, am un rol interface, iar este ca să scoabu, ha, im simulație, am de sa ați cuela peri, am srul sam caro simulire, băși, și guzile de modeli, rebari, au ultroșe, ceea ce robit cargă ce o să fie. O, bro, ce da, sahi pato te mai mult, mă gândesc, ar mai idi, nu, titoul Adamians, am șeile, Adamiani, ta, ca ise, ca nu, tardes, titoului, gahtes shemokmedim teli samqaros anu gahtes arkhitektori da gmerti da ra sheileba igos imaze metat upro ara mosatsqeni anu razgubis kho rom tu shen uke tsvervali am simulatsiebis ikneba is rom shignit qopi personajebi unda khonet is gantsa ro titon aketeben archemas rom isini tio shen ki ara martav shen kuni sheileba itsode scenari moglet ro shevajamot dato emo imdenat esegi ჩვენი რეალობი ლოგიკის კანონზომიერებაში რთულად ახსნადი არის ის ცხოვრობ თუ არა სიმულაციაში რომ ეს საკითხი ისეთივე ღიარჩება როგორც ღმერთი არსებობს. ხო და ეგ არის ძალიან მაგარი რაღაც ზოგადად რომ აი რომ მოდი ვთქვი რომ რაღაცნაირად ვსაუბრობთ აი საბოლოო ჯამში ყველგან მივდივართ რომ ვერ დაასხნეს ერთად რაღაც იმიტომ რომ ეგეთ სამყაროში ვართ, ჯერჯერობით ეგეთი არსებები ვართ და შეზღუდული. ეგეთი მოწყობის ტექნიკა. ეგ არის ზუსტად ჩვენი мотиваციაც და ინტერესი რომ განვავითაროთ ეს ცოდნა და გავიგოთ მეტი. გავუკეთოთ პენეტრაცია, გავაღვიოთ ეს საკითხი, მაგრამ საბოლოო ჯამში ღიათშება და ამიტომ არის რომ ალბათ როგორც რელიგია და რწმენა რწმენა სუბიექტური აღქმაზე არის დაფუძნებული ყველა ადამიანს მერე საკუთარი რწმენა ექნება და აღქმა იმისათვის რომ ჩვენ აქ რაზეც დისკუსია გავმართეთ დათოს დიდი მადლობა next tone-ზე ნახავთ ONG-ზე ძალიან საინტერესო სხვა სტატიებს თემო შენს მადლობა